გუშინო ცების ხელისუფლებამ ჩაიდინა კანონსაწინააღმდეგო ქმედება. მილიონახევარი ქალაქის არჩეული მერი დახურულ კარს მიღმა გადაერჩიეს. ეს არის სამარცხვინო ლაქა, რომელიც მთელი ოცნების მართველობას გაყობა და ასევე სამარცხვინო ლაქად დარჩება ისტორიაში. ჩვენ ხშირად გესმოდა ბრალდებები, რომ ნაციონალური მოძრაობა ღამით ბიზნესმენებს აღვიძებდა და მათ ქონებას იფორმებდა. ძალიან სამწუხაროა, რომ წუხელ ღამით მძინარე თბილისი ღარიბაშვილმა გადაიფორმა ღამის მოსამართლის საშუალებით.